ჯამში გვაქვს 636 გარდაცვალება და ბოლო 24 საათის მონაცემებით არის 37. როგორ გონიათ, არის თუ არა ეს მაღალი მაჩვენებელი ხა ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის? და რამ განაპირობა ასეთი ბოლო პერიოდში განსაკუთრებული ზრდა გარდაცვალების შემთხვევების? ცხადია, მაღალი მაჩვენებელია. აქ პატარაც და დიდზე არ არის, ჩვენ შეგვიძლია 100,000 მოსახლეზე გადავითვალოთ რაოდენობა შემთხვევების კვირეების განმავლობაში, რამდენია საშუალოდ 7 დღის განმავლობაში, ასევე გადავითვალოთ გარდაცვალებულთა რიცხვი, ხო, ადამიანების, და ნახავთ, რომ სამწუხაროდ ჩვენ იმ ქვეყნებს შორის არის, სადაც ინფექცია ძალიან სწრაფად იზრდება, ძალიან სწრაფად ხდება მატება იმ ადამიანების, ვის დაინფიცირებულია COVID-19-ით, და ასევე სამწუხაროდ ამას მიყვება და ეს ბუნებრივიც არის გარდაცვალებული ადამიანების რიცხვი. აი, რა განაპირობებს ამას? და შეიძლება თუ არა, ვთქვათ, სხვა სურათი გქონდეს, ანუ ობიექტური მიზეზებიდან ცხადია ამას თავს ვერ დავახცევთ, მაგრამ არის თუ არა სუბიექტური მიზეზები, რამაც ამ მდგომარეობამდე მიიყვანა ქვეყანა? ჩვენ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მე ვფიქრობ, დღეს რას დღეს რა გავაკეთოთ. შეიძლება ბევრი ვისაუბროთ წარსულში რა შეიძლება და გაკეთებულიყო, მაგრამ ეს უკვე წარსულია, ეს უკვე გუშინდელი დღეა. დღეს უნდა ვფიქროთ, როგორ დავეხმაროთ ადამიანებს და როგორ გადავარჩინოთ ისინი. ამისათვის პირველი ნაბიჯი ჩვენი აზრით, რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის თვითონ გადაწყვეტილების მიღებისა და თვითონ მართვის ფორმატის შექმნა. დღემდე ეს გადაწყვეტილება მიიღება ჩვენთვის გაუგებარი ფორმატით და სამწუხაროდ ჩვენ ისევ იმ რეჟიმში ვართ, როდესაც არ არის ერთიანი ნაციონალური თანხმობა რა გეგმა გვაქვს ინფექციასთან საბრძოლოდ. დღეს არის დრო, როდესაც უნდა გავერთიანდეთ, როდესაც მართვა უნდა იყოს, მართვას ჩამოცილებული უნდა იყოს ყოველგვარი პარტიული და ყოველგვარი ასე ვთქვათ მიკერძოებული მიდგომა, საჭიროა ყველა ძალა გავაერთიანოთ და გადაწყვეტილების მიღებას და მართვას უნდა გავხადოთ როგორც ღია, აბსოლუტურად გამჭვირვალე თქვენს, მათ შორის ჩვენმა მაყურებელმაც და ყველა ადამიანმა, ვისაც გარკვეული პრობლემა შეექმნა COVID-19-თან დაკავშირებით, უნდა ზუსტად იცოდეს, რას აკეთებს ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა კონკრეტულ შემთხვევასთან მიმართებაში. მაგალითად, რომ გითხრათ, საჭიროა ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული მონიტორინგი თავისუფალი ადგილების საავადმყოფოში. ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რა შემთხვევაში ხდება ჰოსპიტალიზაცია, რა შემთხვევაში ხდება გაწერა, რა შემთხვევაში გადაყვანა, როგორ ხდება ეს. სასწრაფო დახმარება ზარებს როგორ პასუხობს? ეს ყველაფერი უნდა იყოს არა პრეს კონფერენციებით, არამედ მეც თქვენ აბსოლუტურად გასაგები უნდა იყოს ჩვენთვის. და გადაწყვეტილებები, როგორც ერთვა სამწუხაროდ ჩვენთვა კოლეგამ თქვა, რომ ვინც მოიდომებს ის იპოვის ადგილს, ეს არის კატასტროფული გამონათქვამი, ეს არის დაუშვებელი. მე მაქვს ურთიერთობა ჩემ კოლეგებთან, ვისაც აქვს გამოცდილება, მათ შორის არაერთწლიანი გამოცდილება, არამედ მრავალი გამოცდილება იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ეროვნული პასუხი იყოს ფორმირებული ფორმატის შექმნა, კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არ უნდა იყოს ღია კარებს უკან მიღებული გადაწყვეტილება, ამაში უნდა იყოს ყველა რესურსი გაერთიანებული და ყველა გადაწყვეტილება უნდა იყოს გასაგებად და ღიად განცხადებული, მათ შორის ჰოსპიტალური სექტორის მართვასთან დაკავშირებით. ის, რომ ხან 7000 საწოლია და ხან 18000, ჩვენ გვაინტერესებს ზუსტად როგორია კონკრეტულ საავადმყოფოებში საწოლების ფონდი, რამდენი საწოლია თავისუფალი, სად წაიყვანენ მაგალითად ჩემი ოჯახის წევრს, თუ ის თუმას დაჭირდება საავადმყოფოში ჰოსპიტალიზაცია. გასაგებია, ხო, ალბათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა მძიმე მდგომარეობაში ვართ, გაცილებით მძიმე მდგომარეობაში ვიდრე ვიყავით გეთახმებით ერთი კვირის წინ ან ერთი თვის წინ, მაგრამ ეს მდგომარეობა გამოვალი არ არის. ჩვენ შეგვიძლია, თუ ჩვენ გავაერთიანებთ და დავივიწყებთ დროებით, ვინ ვისი პარტიის წევრია და ვინ ვის უჭერს მხარს და ჩვენ მოახერხებთ, რომ ყველაფერზე ამაზე ზემოთ დავდგეთ, ერთმანეთის კრიტიკა კი არა, თანამშრომლობაზე მიმართოთ ჩვენი ცოდნა და ჩვენი გამოცდილება, ჩვენ დარწმუნებული ვარ, უფრო ნაკლებად დავხარჯავთ დროს, თქვა, წარსულზე გახედვით და ერთმანეთთან გამართით და ძალიან ბევრ ნაბიჯს გადავდგათ იმისთვის, რომ მეტი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინოთ. მე რო ნიშნები მაქვს ან თქვენ რო მერთვა დაგიფარზე 130 ლარი უნდა გადაიხადოთ, თუ თავობა გადაიხდით ამის თანხას. ან თუნდაც გრიპის ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ხო? კარგია, რომ შემოტარილია ვაქცინა, მაგრამ ჩემთვის თავარია, რომ მივალ სამედიცინო დაწესებულებაში, იქ უპასოდ გამიკეთონ, თუ ეს სახელმწიფო ხარჯზე ხდება. მარტივ რაღაცეებზე ვსაუბრობ, ჩვენ მივერჩიეთ ზოგად საუბარს, მივერჩიეთ რაღაც ფართო და ბრტყელ ლაპარაკს, ამასობაში რიცხვი იზრდება და ადამიანებს აინტერესებს მარტივი პასუხი ძალიან სერიოზულ კითხვებზე, რომელიც ყოველდღურად უფრო და უფრო მეტი ჩნდება და მეტი ადამიანია, ვისაც ეს კითხვა აინტერესებს. ეს არის პრობლემა ჩემი აზრით დღეს.
ვთქვათ, მინიმუმ წლის ბოლომდე ვთქვათ, რა შეიძლება გაკეთდეს და როგორ გონიათ, რატომ არ ხდება ესე კონსოლიდირებული მუშაობა, თუნდაც აგერ დარგის ექსპერტებთან ერთად? რატომ ვთქვათ, ვიგებთ ხოლმე უბრალოდ გადაწყვეტილებას და ვთქვათ, არა მანამდე სამუშაო პროცესს და ზოგადად თუ იყო ხელისუფლების მხრიდან, არ ვიცი, მსგავს იმზაობა, რომ თქვენთან ერთად, ექსპერტებთან ერთად, სპეციალისტებთან ერთად, ვთქვათ, მომხდარიყო გადაწყვეტილებების მიღება. ჩვენ ქონდა კომუნიკაცია, მაგრამ ეს კომუნიკაციამ შედეგი ვერ გამოიღო. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არა აქვს მნიშვნელობა რა იყო გუში და გუშინ წინ. დღეს ყველა, ვისაც რა შეგვიძლია და რა ფორმით შეგვიძლია ამაში მონაწილეობა და ჩვენი წვლილი შევიტანოთ, აუცილებლად ყოველგვარი წერისა და ყოველგვარი ასთა სხვადასხვაობის გარეშე უნდა გავერთიანდეთ საერთო პრობლემის მოგვარებაში. ცხადია, მთავრობას როლი უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არ უნდა გახსნას კარები ამ ღია დისკუსიისათვის. აქ მთავარი არ არის ვის დაუძახემენ და ვის ესაუბრებიან. მთავარია, რომ ეს საუბარი, ეს გადაწყვეტილებები პრობლემებზე საუბარი იყოს ღიად. მე ჩვენ ბოლო კვირაში და ბოლო თვეში გვახსოვს რა კარგად მუშაობთ, ცუდად მუშაობთ. და პრობლემებზე საუბარი არ არის სისუსტის ნიშანი. ეხა არ არის იმაზე საუბარი, რა კარგები ვართ და ყველაზე კარგები ვართ და ყველა ქვეყანა ჯობია, ეს არის ტყუილი. სანამ ამ ტყუილით გავაგრძელებთ ურთიერთობას მოსახლეობასთან, მანამდე ეს პრობლემები არ შემცირდება. ჩვენ უნდა ვიყოთ ღია, ღია ვილაპარაკოთ პრობლემებზე და ღია ვილაპარაკოთ რას ვაკეთებთ ამ პრობლემების მოგვარებაზე. ეს არის გზა. ამიტომაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც ვიტყვი, რასაც ვუბრობ, დიდი ხანია და მრავალი წელია. პირველი, უნდა შეიცვალოს მართვის ფორმატი და გადაწყვეტილებების მიღების ფორმატი, უნდა კარები გაიღოს და მოსახლეობა უნდა ღიად იცოდეს სად არის რა პრობლემაა და როგორ ხდება ამისი და არა სულ არ გვაინტერესებს ეხა სხვადასხვა რიცხვების მოსმენა საწოლების. ეს დრო გავიდა უკვე. მეორე, ძალიან გვაინტერესებს ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ არის ეს რესურსები კაფეოთ, როგორ არის გამოყენებული ეს რესურსები, როგორ ხდება თითოეული შემთხვევების მართვა, ხო? და უნდა შეიქმნას ძალიან ბევრი მათ შორის ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით მართვის ისეთი ინსტრუმენტები, რომელიც გასაგებია გახდეს სასწრაფოს ექიმისთვის, პაციენტისთვის, მათი ოჯახის წევრისთვის, ექიმისთვის, კონკრეტულ შემთხვევაში როგორ იქცევა, სად მიყავს პაციენტი, რამდენი ხანი აჩერებს, როგორ კურნალობს და ასე შემდეგ. და მესამე, უნდა ადამიანებზე ამაზე ელაპარაკო. ამის ინფორმაცია უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. ტელევიზორში ის კი არ უნდა გვესმოდეს, ჩვენ მწვანე ქვეყანა ვარ, წითელი თუ ვარდისფერი. უნდა გვესმოდეს კაფიოთ, ბინაში როცა დარჩება ადამიანი, როგორ უნდა მოიქცეს, ვის როგორ უნდა, ის კი არა ვის უნდა დაურეკოს და როგორ, თვითონ დამოუკიდებლად. ეს უნდა იყოს კომუნიკაცია გასაგები, ხშირი და ამას უნდა აკეთებდნენ პროფესიონალები. არ არის საკმარისი პრესკონფერენციები ხალხთან მუშაობას. ამას თავის წესი აქვს, ჩვენ ჟურნალისტი ხართ, კომუნიკაციის მეტი გაგეგებათ ვიდრე მე, ამიტომაც ხართ თქვენ ჟურნალისტი და მე არა ვარ ჟურნალისტი და მე რო ეხა ჟურნალისტობა დავიწყო, მინდა გითხრათ, ხო? არც თქვენ და არც მოსახლეობა დარჩება მოგებული, ხო? და მეც თავს შევირწყვენ აქე და გამომდინარე. უნდა როგორც ადრე იყო, პური მეპურემ უნდა გამოაცხოს და აქედან გამომდინარე უნდა ყველა მიმართულებით ჩვენ შევეცადოთ, შეკრიბოთ ის პროფესიული გუნდი, რომელიც კომუნიკაციას ჩაუდგება სათავეში, რომელიც შემთხვევების მართვას და რესურსების გამოყენებას მიაქცევს ყურადღებას და ასევე გავაღოთ ღია თანამშრომლობისთვის გადაწყვეტილების მიღებისა და შემთხვევების მართვასთან დაკავშირებით. და სიტუაცია არის სერიოზული. მე ხა არ მიყვარს ხოლმე ამის თქვა, მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს, რომ გამოსავალი არ არსებობს, ან არ შეგვიძლია ჩვენ ამას გავუმკლავდეთ. მაგრამ უნდა თვალებს სიმართლეს შევხედოთ თვალებში. სერიოზულად იზრდება ინფიცირებულთა რიცხვი, იზრდება იმ ადამიანთა რიცხვი, ვისაც ჭირდება ჰოსპიტალიზაცია, იზრდება იმ ადამიანთა რიცხვი, ვისაც ჭირდება ხელოვნური სუნთქვის აპარატები და სამწუხაროდ გაიზრდება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც გარდაიცვლება ამ ავადმყოფობის შედეგად. კომუნიკაციაზე საუბრობდით, ბანო ანდრია, და აუცილებლად მინდა გკითხოთ. ერთია, ვთქვათ, რა ხდება დედაქალაქში, მაგრამ მეორეა, რა ვითარების წინაშე აღმოჩნდით, ვთქვათ, რეგიონებში. მაშინ, როდესაც არ საუბრობს ჯანდაცვა რეგიონში, ვთქვათ, მედიასთან, მაშინ, როდესაც, ვთქვათ, ერთადერთი მოსაუბრე, ვთქვათ, ჩვენ შემთხვევაში, სამცხე-ჯავახეთში, ეს გახლდათ სამხარეო ადმინისტრაციის უფროსი, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში თავადაც დაინფიცირდა და მხოლოდ რეგიონში გვიწევს ეს მშრალი ციფრით და სტატისტიკით ინფორმაციის მოპოვება. დანარჩენი
ჟურნალისტებს, ესე ვთქვათ, საკუთარი ძალებით, პირადი კონტაქტებით უწევთ. რაც ფიქრობ, რომ მაინც არ ქმნის სრულად სურათს და ეს არის მხოლოდ ფრაგმენტული. აი, ესეც როგორ ფიქრობთ, არის თუ არა პრობლემა, როდესაც არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია აუდიტორიას და რეალურად მათი სტრესი ალბათ ინფორმაციის გარეშე კიდევ უფრო იზრდება, ხო, ამ ფონზე. აი, ეს რატომ მოხდა, თუ შეგვიძლია რომ ამაზეც გვიპასუხოთ? ეპიდემიასთან ბრძოლაში სამედიცინო სექტორს ისეთივე მნიშვნელოვანი როლი აქვს, როგორც კომუნიკაციას, სწორ, ეფექტურ, დროულ კომუნიკაციას. თქვენ რასაც ბრძანებთ, ცხადი ეს გამოსასწორებელია. არის ბარიერები, გარდა ამის, არის ენობრივი ბარიერი, არის დროითი ბარიერი, გეოგრაფიული ბარიერები. არის კიდევ ბარიერი, რომელიც გულისხმობს, რომ ადამიანმა უნდა გაიგოს და ერთნაირად უნდა გვესმოდეს ის, ვინც კომუნიკაციის ორივე მხარეს, ის, ვინც ამბობს და ის, ვინც ისმენს, ხო? ეს მნიშვნელოვნად ამცირებს როგორც პანიკას, ისე ადამიანმა იცის ზუსტად რა ნაბიჯები უნდა გადაადგას, თუ მას პირადად შეეხო ან მის ოჯახს ეს პრობლემები. ასევე კომუნიკაცია ცხადად გვაჩვენებს, რამდენად მზად არის, სადა გვაქვს პრობლემები და სად შეიძლება ჩვენი მონაწილეობა. ეს მონაწილეობა მარტივია, დაწყებული რომ პირბადე გავიკეთოთ და ხელები დავიბანოთ და დისტანცია დავიცვათ, ეს აუცილებელი პირობაა, დამთავრებული იმით, რომ ჩვენ ვიცით, ჩვენ სამანტყოფოში რა ხდება, ჩვენს პირველად ჯანდაცვაში რა ხდება. და გაითვალისწინეთ, რომ ექიმებს მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჭირდებათ, ასევე მათ შორის მოსახლეობის მხრიდან. მათ ოჯახებს ჭირდებათ მხარდაჭერა. დღეს შეიძლება ჩვენ საწოლები ვიპოვოთ, მაგრამ არ იყვნენ ადამიანები, სამედიცინო პერსონალი, ვინც ამ პაციენტებს მოემსახურება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კრიტიკულია. მინდა გითხრათ კიდევ ერთი, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზოგან მეტია დღეს ინფიცირებული, ზოგან ნაკლები, არავინ ამისგან დაზღვეული არ არის, ხო? როგორც თქვენ იცით, ხა თვითონ პრემიერია დაინფიცირებული, ეკონომიკის მინისტრია დაინფიცირებული, ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენთვის ცნობილი, ვინც ეს ინფექცია ან უკვე გადაიტანა ან ეხლა ებრძვის მას, ხო? იგივეა სხვა ქვეყნებშიც, ხო? იქ სადაც ამერიკის პრეზიდენტი და ინგლისის მას გაერთიანებული სამეფოს ვიცე-პრემიერ პრემიერ-მინისტრი დაინფიცირდა, არავინ არ არის ამისგან დაზღვეული. ამიტომაც თავი არ უნდა მოვიტყუოთ, პირველ რიგში უნდა საკუთარი პასუხისგებლობაც ავიღოთ ამაზე, როდესაც პირადი ჰიგიენაზეა საუბარი და დაცვის საშუალებებზე. მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ საზოგადოება მხარში უნდა ამოუდგეს სამედიცინო პერსონალს, ის არ უნდა მივატოვოთ და არ უნდა გადავიტანოთ მასზე პასუხისგებლობა. ისევე როგორც ადამიანებისკენ თითის გაშორა არასწორია ახლა. ყველა ქვეყანა მოიხადა ეს. ჩვენზე უფრო დისციპლინირებულმა და ჩვენზე უფრო, ასე ვთქვათ, კარგად ორგანიზებულმა საზოგადოებებმა ვერ გაუძლეს ამ ზეწოლას. მეგულისხმობ, სწორედ ევროპულ ქვეყნებს და ბევრი ისეთ განვითარებულ ქვეყანას, სადაც რიცხვები არანაკლებია ვიდრე საქართველოში. და ვერ დააბრალებთ, რომ იქ ადამიანებმა ანა განათლების გამო, დისციპლინის გამო რამე თქვა დაარღვეს. კი, ადამიანის ბუნება ესეთია, რომ საფრთხეს ვერ აცნობიერებს, მაგრამ კიდევ ერთხელ უპასუხო თქვენ კითხვას, სწორი და ეფექტური კომუნიკაცია სწორედ ეს არის, რომ ადამიანი დაარწმუნო, ადამიანი აჩვენო როგორ უნდა მოიქცეს და ადამიანს დაანახო, რომ ეს ნაბიჯებს შედეგი მოაქვს. კიდევ ერთი კითხვა, ბატონო ანდრია, და მე დროს აღარ წაგართმევთ. ინიციატივა იყო კიდევ ესეთი წამოსული პენსიონერი ექიმების და ზოგადად მედიკოსების, ასე ვთქვათ, დასაქმების შესახებ. აი, ეს რას მოგცემს და რამდენად სწორია, რადგან ვთქვათ, მოვისმინეთ ჩვენ ვთქვათ ადგილზე არგუმენტები ისიც, რომ თავად ისინიც რისკის ქვეშ მყოფი ჯგუფები არიან, ხო, და რამდენთან მითუმეტეს არ აქვთ მათ ტრენინგები გავლილი ვთქვათ გადამზადება ამ კონკრეტულ დაავადებასთან საბრძოლველად. როგორ შეაფასებთ თქვენ ამ გადაწყვეტილებას? რეზერვის შექმნა აუცილებელია. ნებისმიერი, თქვა, სტუდენტი, ვისაც აქვს ამისი უნარჩვევები, მათ შორის საპენსიო ასაკის ექიმი, ვისაც პირადად აქვს სული, რომ ჩაერთოს, და ესეთი მაგალითები ბევრი იყო ევროპის ქვეყანაში. ცხადია, მათ ჭირდებათ მხარდაჭერა, მომზადება, პერსონალური უსაფრთხოების ყველა აღჭურვილობის მიცემა. საჭიროა მათ, რომ ზუსტად იცოდნენ რა რაუბანზე სად და როგორ იქნებიან ისინი გამოყენებულები. მარტო სურვილი და რესურსი არ არის, ამ რესურსის გამოყენებასაც ხვა ჭირდება და მომზადება მოგეხსენებათ, ხო? ამიტომაც ესეთი რეზერვი აუცილებელია. მოქმედი ექიმები, რომლებიც შეიძლება კვირაობით არ გამოდიან, ხო, პალატიდან და სავემიდან, რეანიმაციიდან, მათ შეცვლა ჭირდებათ. გარდა ამისა, თავისი ადგილი აქვთ მოხალისეებს, თავისი ადგილი აქვთ პერსონალს, არაკვალიფიციურ პერსონალს. განსაკუთრებით პრობლემატური ფიქრობ იქნება ექთნების შეცვლა და ექთნების რეზერვის მომზადება საქართველოში. ახაც შეიძლება რაღაცა ფორმით დროის დაკარგვა არ ღირს ახლა. კი, შეიძლება ეს უნდა გაკეთებულიყო რამდენიმე თვის წინ, ან რა არ აქვს მნიშვნელობა მაგაზე საუბარს. დღეს რა მდგომარეობაც გვაქვს და მე მაგალითად
პრობლემა რა შემდგომარეობს, აიგივე კომუნიკაციას რო ვიძახი თქვენ, თქვით რომ არის ესეთი ინიციატივა, ეს დიდი ხანია გვესმის, ხო? იცით თქვენ რამდენი ასეთი ექიმის მობილიზება მოხდა რეგიონების მიხედვით? იცით რამდენია გადამზადებული? იცით რამდენი ექიმა დაისვენა იმის გამო, რომ ის დახმარებლად მოვიდა მისი ასე ვთქვათ პენსიაზე გასული პერსონა? ჩვენ ხო ვერ ვხედავთ. ანუ არც წარსულ დროში და არც მომავალ დროში საუბარს შინაარსი არ აქვს. ჩვენ უნდა ვიწავილაპარაკოთ ადვოკატზე დღეს რას ვაკეთებ და დღეს რა ხდება.